კაი, დავიწყოთ, მოდი. ხო, ესე იგი, ეს არის მესამე ლექცია პროგრამული უზრუნველყოფის ინჟინერიაში. წინა ლექციაზე რაზე ვისაუბრეთ? ახსოვთ? რაო? ხო, Java რა იყო და ნუ რა, შესავალი იყო ფაქტურად Java-ში და Java-ს რაღაცეებში. დღეს ცოტა უფრო სერიოზულ თემებზე გადავალთ. პირველი ლექციის პირველი ნაწილი დაეთმობა ტესტირებას. და ნახავთ ტესტირება რამდენად მნიშვნელოვანია და რამდენად კარგი რამეა ზოგადად კოდის წერის დროს და მე დრო რაც დაგრჩება, თუ დაგრჩება, Java-ს generic-ებზე ვისაუბრებთ სემინარზე. პრინციპში უფრო მეტი დროს generic-ებს დაუთმობთ. ამიტომ ლექციაზე, ნუ რაც დრო დაგრჩება, რაღაც ცოტა დრო შეიძლება გამოვყოთ ამისთვის. კაი, მოდი დავიწყოთ ტესტირებით და ზოგადად რა არის ტესტირების პროცესი და რა გვინდა და საერთოდ რატო არის. ესე იგი, ტესტირების პროცესი ამაზე უფრო მნიშვნელოვანი validation-ის პროცესის ნაწილია. ვალიდაციის პროცესი, ესე იგი, ვალიდაციის პროცესი ზოგადად ნიშნავს, რომ მე რო პროგრამა დავწერე, მისი ვალიდაცია არის რამდენად კარგად მუშაობს ეს პროგრამა, ანუ რამდენად გამართულია და ამ ვალიდაციის პროცესი, ნუ რამდენმე ბევრნაირად შეიძლება ასე ვთქვათ, ვალიდაცია გავუკეთოთ პროგრამას. პირველი არის ფორმალური reasoning-ი, ანუ ესე იგი ფორმალური მეთოდები, მათემატიკური ფორმალური მეთოდები შეგვიძლია დავამტკიცოთ, ამას ვერიფიკაციაც ჰქვია, დავამტკიცოთ, რომ პროგრამა სწორად მუშაობს. ესე იგი ამ მიმართულებას თქვენ თავიდან ბოლომდე გაივლით თეორიულ ინფორმატიკაში, ვისაც გავლილი გაქვთ, ან ვინც ახლა გადიხართ ამ კურსს, ესე იგი თეორიული ინფორმატიკა ფარავს ამას, ესე იგი პროგრამული კოდი მაქვს და როგორ შეიძლება დავამტკიცოთ, რომ ეს პროგრამული კოდი სწორია და სწორად იმუშავებს ნებისმიერ შემთხვევაში. ესე იგი საკმაოდ რთული პროცესია და არც თუ ისე ბევრი პროგრამა არის, ну დღესდღეობით ხადი ახლა რთული რატო, იმიტომ რომ პროგრამები საკმაოდ დიდია. ნორმალური პროგრამები საკმაოდ დიდია, ბევრ ასე ვთქვათ გამოსახულებას მოიცავს და ну მისი ფორმალური დამტკიცება, რომ ეს ყველაფერი სწორად მუშაობს, ну საკმაოდ რთული პროცესი. ერთი წლის წინ მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე დიდი პროგრამა, რაც ფორმალურად დაამტკიცეს, რომ სწორად მუშაობდა, MIT-ში ანუ MIT-ში შექმნეს ისა რა ქვია ფაილური სისტემა, ან ფაილური სისტემა თავის რაღაც ფაილური სისტემა შექმნეს, ну ძალიან ნელი და ну გამოსაყენებლად ფლად კარგი არა. თუმცა მიდგომები რა რითიც შექმნეს, საკმაოდ საინტერესო მიდგომებია. მოკლედ, საბოლოო ჯამში მის თქმამდე რომ დაამტკიცეს, რომ ეს ფაილური სისტემა მართლა სწორად მუშაობს და ნებისმიერ შემთხვევაში სწორ შედეგს გამოიტანს, რასაც პრინციპში ახლა მე რა ფაილური სისტემაც მაქვს, ამაზე ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ეს ფაილური სისტემა ხანდახან იკრეშება, ანუ თქვენ რა ფაილური სისტემაც გაქვთ, ისიც ხანდახან იკრეშება და ანუ რას ნიშნავს, ხო? ანუ რომ მე რაღაც ფაილს ვინახავ, იმ დროს რაღაც, როდესაც ფაილის შენახვა ხდება, იმ დროს რაღაც ისეთი თუ მოხდა, რომელიც არ უნდა მოხდარიყო, ეს ფაილის ასე ვთქვათ ინფორმაცია მეკარგება, ну იკარგება, ხო? Ну ცხადი ახლა ეს ძალიან იშვიათი შემთხვევაა, ну მე პირად არასდროს შემთხვევია, შემთხვევია, მაგრამ ну თეორიული შანსი ამისი არსებობს. ხო და მოკლედ იმ MIT-ში რაც გააკეთეს, იქ თეორიული შანსიც კი არ არსებობს ამისი, რომ ან ფაილურ სისტემას ну რამე შეცდომა მოგვიწევს. ხო, ესე იგი, ამაზე ახლა ჩვენ ყურადღებას არ გამომახვილებთ, თუმცა ძალიან საინტერესო ნაწილია კომპიუტერული მეცნიერების და ну ცხადი ამას თეორიული ინფორმატიკაში დეტალურად ისწავლოთ. გარდა სწავლობთ ალბათ უკვე. ხო. ხო, ესე იგი, code review რა არის რა? code review არის, როდესაც მე პროგრამა დაწერილი მაქვს, ან ვიღაცის პროგრამა დაწერილი მაქვს და ამ პროგრამას თვალით ვუყურებ და ვამოწმებ ეს პროგრამა რამდენად სწორია. ანუ თვალით შემოწმება, ეს საკმაოდ კარგი სკილია, ძალიან მნიშვნელოვანი სკილია, როცა შენ შეგიძლია თვალით შეხედო პროგრამა, ანუ ესე იგი, თვალით შეამოწმო პროგრამა სწორად მუშაობს თუ არა. და ანუ ესე იგი code review ზოგადად ძალიან დიდ მას მოიცავს, ამაზეც code review შეგვიძლია ცალკე ლექციაც კი
ჩავატაროთ თუ ესე ბოლო ლექციები დრო დაგვრჩება. ხო, ესე იგი დღესდღეობით დიდ კომპანიებში რა ხდება? ვიღაცები როცა პროგრამას წერენ და ამ პროგრამას ასე ვთქვათ აკომიტებენ, აი აკომიტებენ კი არა, ну ახლა ეს არაფერს არ ნიშნავს. თქვენთვის ჯერ, ესე იგი ამ პროგრამას როცა წერენ, სხვა ვიღაცეები ამ პროგრამის რივიუს აკეთებენ, ანუ სხვა პროგრამისტები, ანუ ესე პროგრამისტებიდან ამოწმებენ, ესე იგი, აა რა დაწერა, როგორ დაწერა იმ პირველმა პროგრამისტმა და მე რა შენიშნები, თუ შენიშნო არ არის, მაშინ ეს პროგრამ ეს ის კოდის ნაწილი, რომელიც რივიუზე იყო გასული, გადადის უკვე მთავარ კოდში, ანუ გადაიწერება, არა ახლა ამ ტერმინის მნიშვნელობა, გადაიწერება მთავარ კოდში და ნუ გაეშვება მე პროდაქშენში. ხო. ესე იგი ეს პროცესის ახლა ეს ძალიან ორი სიტყვით მოყვებით, სამა რთული და რთული პროცესია ზოგადად კომპანიებში, ну დიდ კომპანიებში და ესე იგი ამას დრო თუ გვექნა, ალბათ გვექნება კიდევაც, მე დეტალურად ვისაუბროთ, მაგრამ ანუ ჩვენ ახლა ამ ეტაპზე code review შევიძლია წარმოვიდგინოთ, როგორც შევხედე დაწერილ კოდს და ეს კოდი აქ რაღაც შეცდომა არის, მუშაობს თუ არ მუშაობს, რომ თვალის შემიძლია ამის გაკეთება. ესე იგი ამ skills მნიშვნელოვანი სკილია, სექციის ლიდერები ვინც იყავით, ცხადია ეს სკილი ბევრად განვითარებული გაქვთ, იმიტომ რომ დავალებებს ამოწმებთ, ხო? და ამ ანუ ესე იგი ამიტომ არის სექციის ლიდერობა კარგი პონტი. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი პლუსი, რაც სექციის ლიდერობას მოყვება, არის რომ code review-ში უკვე გაწაფული ხარ. და დანარჩენებმა ეცადეთ, რომ ეს სკილი დახვეწოთ უფრო. პროფესიულ არჩევითებში არა. ხო, და ტესტირება. ხო, ესე იგი ტესტირება რა არის? ტესტირება არის, ну, მაქვს რაღაც პროგრამა, ანუ ეს პროგრამა რაღაც ამ პროგრამას რაღაც ინფუტები აქვს, რაღაც ინფორმაცია, რომელიც შემაქვს, რაღაც აუტპუტები აქვს და შევამოწმო, რომ ესე იგი ეს ინფუტები რაც შევიტანე, აა, სწორი აუტპუტი გამოიტანა თუ არა. ანუ ამაზე გვექნება ახლა საუბარი მთელი ამ კურსის ამ ლექციის განმავლობაში, თუ რა არის ტესტირება და როგორ შეიძლება კარგად ტესტირება, ტესტები, კარგი ტესტები წეროთ. ესე იგი ზოგადად მინდა ესე იგი გითხრათ, რომ ანუ რა ტიპის, ესე იგი პროგრამის რომელიც იწერება, რა ტიპის პროგრამებია რა. ესე იგი ტიპიური ინდუსტრიული პროგრამა, ანუ რაც ინდუსტრიაში გვხვდება ხოლმე, ანუ Facebook-ი თქვათ, ან Google Search-ი, ანუ მსგავსი ტიპიური პროგრამები, ესე იგი Facebook-ლა ტიპიური არ არის, მაგრამ მოგვიყვეთ. პროგრამების სადღაც 1-დან 10-მდე ბაგი აქვთ 1000 ხაზ კოდში, ანუ ესე იგი ეს K log, ანუ კი ესე იგი kilo lines of code, ესე იგი 1000, ну, 1000 ხაზ კოდში აქვთ, ну, იშიფრება ის. ესე 1000 ხაზ კოდში სადღაც 1-დან 10-მდე ბაგი აქვთ. ანუ საკმაოდ ბევრია თუ ცოტა? ჰო, აი დაწერთ. დაწერთ ინდუსტრიულ კოდს და ნახავთ. ხო, ესე იგი დაახლოებით 100-ია. უფრო high level კოდები, როგორიც არის მაგალითად Java-ს ბიბლიოთეკები, ხო, ანუ ის ცოტა უფრო sensitive კოდი რაც არის, აქ არის 0.1-დან 1-მდე ბაგების რაოდენობა 1000 ხაზ კოდში და ძალიან სრულყოფილ, ანუ ესე იგი ბაგი, ეს გასაგებია ახლა, რომ ესე იგი ეს ბაგი არ ნიშნავს იმას, რომ პროგრამა იქრეშება. ო, ანუ ბაგი ბაგის განმარტებას მე კიდე ვიტყვით და ანუ ეს ანუ დეფექტ, ანუ ესე ბაგი არასწორია, ხო, ესე დეფექტი უფრო სწორი ტერმინია და მოდი დეფექტი გამოვიყენოთ. ოღონდ დეფექტი ესე იგი high quality პროგრამებში 0.1-დან 1 ხაზამდე არის დეფექტური. ანუ საკმაოდ ეს ძალიან კარგ შედეგად ითვლება რეალურად პროგრამებში. ხოლო საუკეთესო პროგრამები, რაც ვთქვათ NASA-ს პროგრამები, ან ესე რა ქვია, ჯანმრთელობის სისტემასთან ასოცირებული პროგრამები, ანუ ვთქვათ რობოტი, რომელიც ოპერაციას აკეთებს, არა, გავსი რაღაცები, აქ არის 0.01-დან 0.1-მდე დეფექტი, რაც ნუ ძალიან მაგას შედეგად ითვლება და ესე ამ შედეგის მიღწევა, ნუ საკმაოდ რთულია. ესე ჩვენ ამას უმიზნებთ სადღაც, რაც ასევე რთული. როგორ? ხო, MIT-ში რაც გააკეთეს, იქ იყო 0, ანუ დაამტკიცეს, რომ დეფექტის რაოდენობა არის 0. ანუ დაამტკიცეს და. ხო, არ ვიცი. ბევრი.
კაი, ესე იგი, რატო არ ტესტირება რთული? ანუ რატო არ რთული? თქვენი აზრით. ანუ ესე იგი, რატო არის ესეთ პროგრამის დაწერა რთული, რომელიც bug free იქნება? ანუ ესე იგი, ექსპრესივ ცალკე კითხვა. რატო არის ესეთ პროგრამის დაწერა რთული, რომელიც bug free-ა? მაგრამ მოდი ჯერ ტესტირებაზე გადავიდეთ და მე bug free პროგრამებზე ცალკე ვისაუბრო. ხო, ესე იგი, მაქვს პროგრამა და ახლა მინდა შევამოწმოთ ეს პროგრამა სწორად მუშაობს თუ არ მუშაობს სწორად. ანუ აი ეს პროცესი რომ შევამოწმო, ანუ უკვე დაწერილ პროგრამას შევამოწმო, არ მუშაობს სწორად. არ არის მარტივი საქმე, ესე იგი, პირველი თუ მე ყველა შესაძლო ვარიანტს ვამოწმებ, ხო? ისეთი მარტივი პროგრამაც კი როგორც არის 100 მივუმატოთ B, არის ანუ 2 ცალ ინტი რო შევკრიბა, ხო? ანუ 2 ცალ ინტს, ანუ თითო ინტის არის რაღაც 2 ხარისხად 32 განსხვავებული მნიშვნელობა აქვს. 2 ცალ ინტს ექნება 2 ხარისხად 68 განსხვავებული მნიშვნელობა და თითო ინტი რო შევადარო, ესე ანუ რო ნახო რო ესე იგი 2 ცალი ინტი სწორად იკრიბება თუ არა, ეს რო შევამოწმო სრულად ყველა შემთხვევა მიწევს 2 ხარისხად 64 ტესტ შემოწმების გაკეთება და აა ყველაზე თუ მუშავს, ეს სწორად მუშავს. ხო, ანუ რაც ნუ ცხადია რო წარმოუდგენელი რიცხვი. ხო, ანუ ესე იგი ყველა შემთხვევის განხილვას პრინციპულად ვერ გავაკეთებთ. ხა რაღაც შემთხვევების განხილვა არა უბრალოდ რომ გაუშვათ, აა მოდი ნახოთ ახლა 7 პლუს 8 მუშაობს, აა მუშაობს. 12 პლუს 13 მუშაობს, აა მაშინ ესე ალბათ მუშაობს. ანუ ეს მიდგომა, რასაც ალბათ თქვენ აკეთებთ ხოლმე, ო აი ბოლო წამები როცა არ დავალებს და აა გაიშვა და მუშაობს, იმუშავს. მუშაობს და გაუშვა. ხო, ანუ ეს მიდგომა არ არის სწორი, ხო? ანუ არ მე დაბრუნებულ შედეგებში ალბათ ხვდებით, რომ არა, ანუ რაღაც ბაგი ქონდა მაინც. ხო, და მესამე შემთხვევა, რომ ესე იგი რაღაც რანდომ ტესტები გავაკეთოთ და ეს რანდომ, ანუ რანდომიზაციის პროცესი შევიტანოთ, ესე იგი რანდომ რიცხვი ავიღოთ, ეს ორი რანდომ რიცხვი თუ სწორად ესე რა ქვია, ემატება, ანუ მაშინ ალბათ ანუ ესეც ეს მიდგომაც არასწორია. ეს მიდგომა სწორია ხოლმე, როდესაც რაღაც არ ვიცი, კომპიუტერებს უშვებთ ხოლმე, ა რაღაც მილიონ კომპიუტერს თუ გამოვშვით, იმ მილიონ კომპიუტერიდან რაღაც 1000 ცალს შეამოწმებენ და მე დაახლოებით 1000 ცალში რამდენს აქვს პრობლემა და მე ნუ ამბობენ რომ აი დეფექტის ალბათობა არის რაღაც ამდენ პროცენტ. ანუ იქ, ანუ მსგავს სისტემებში, როდესაც რაღაც hardware-თან როცა გაქვთ, ანუ შეიძლება იგივე ანუ არ იყოს კომპიუტერთან დაკავშირებული, იყოს შეიძლება ანუ რა ქვია, მარკერებთან დაკავშირებული, რამდენი მარკერი გამოვიდა არა. ანუ მსგავს შემთხვევებში აი ეს სტატისტიკური მიდგომები მუშაობს. ხო, მაგრამ ჩვენთან სტატისტიკური მიდგომები არ მუშაობს, იმიტომ რომ შეიძლება ანუ ესე იგი სტატისტიკური მიდგომები ვერ იზამ, უნდა უფრო sophisticated, უფრო ჩამოყალიბებული მიდგომა უნდა გქონდეთ, ანუ როგორ შეიძლება ეს ბაგი აღმოჩნდეს, იმიტომ რომ ბაგი მაინც შეიძლება გაგეპაროთ, ანუ შეიძლება აი რანდომს გაეპაროს ცხადია ეს ბაგი ყველა შემთხვევაში. ამიტომ ესე იგი რანდომ ტესტები სწორი არ არის ხოლმე როგორც წესი. კაი, ესე იგი ეს ზოგადად რატო არ ტესტირება რთული? ესე იგი არის ასეთ მიდგომა, ხო, რასაც ქვია test first programming-ი. ხო, ანუ ეს ზოგადად მიდგომაა, რაც უფრო და უფრო ხშირად იყენებენ და კარგი პროგრამისტები, ესე იგი ამ მიდგომაზე არიან გადასულები და ახლა აღიხსნით ეს რა არის. ანუ ეს ექსტრემალური პროგრამირების ნაწილია. პრინციპში მაგრამ ახლა ამ ტერმინებსაც არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. თელ მუღამი არის, რომ რაც შეიძლება ადრე დაწერო ტესტი და რაც შეიძლება ადრე შეამოწმო ჩვენი უკვე დაწერილი პროგრამა, როგორ დღეში მუშაობს თუ არ მუშაობს. ესე იგი test first programming-ის დროს ხდება შემდეგ რაღაც. პირველი, რასაც აკეთებენ, წერენ, ანუ დავუშვათ რაღაც ფუნქცია მაქვს დასაწერა, მარტივი რაღაც ფუნქცია და ამ ფუნქციის დაწერა მინდა. ესე იგი პირველი, რასაც აკეთებენ, წერენ სპეციფიკაციას, ხო? ამ ფუნქციის სპეციფიკაცია, ანუ გამართულ ქართულ თუ ინგლისურ თუ არა, ნუ ინგლისურ საუბრობთ, ტექსტით წერენ სპეციფიკაციას, რა უნდა გააკეთოს ამ ფუნქციამ. ესე იგი, სპეციფიკაციებზე ლექცია კიდე გვექნება, ანუ როგორ უნდა დაიწეროს ეს სპეციფიკაცია და რა უნდა იყოს შეგნით ამ სპეციფიკაციაში, მაგრამ მოკლედ, წერენ რაღაც გამართული ქართულით სიტყვაზე, რა უნდა იყოს ამ ფუნქციამ, რა უნდა გააკეთოს. ამის შემდეგ რა შვებია? რა ამ სპეციფიკაციის მიხედვით, ანუ როცა იცი ეს ფუნქცია რას აკეთებს, წერენ ტესტებს, რომ აჰა
ეს ფუნქცია, ანუ ესე იგი თქვათ უკვე დაუშვათ რომ ეს ფუნქცია სწორად მუშაობს და მოდი ახლა დავწეროთ ტესტები. რომ ანუ დავუშვათ მიმატება თუ არის რაღაც 5 პლუს 5 თუ მართლა დააბრუნებს 10, 17 პლუს 18 თუ დააბრუნებს 25, ნუ და ასე შემდეგ რა. ახლა ეს რატო არის კარგი? ტესტების წერის დროს უკვე ჩანს შენ დაწერილი სპეციფიკაცია რამდენად გამართულია. ანუ ხანდახან არის რომ შეიძლება დაწეროთ, ანუ გინდოდეს დაწერა ისეთი ფუნქციის, რომელიც ფიზიკურად პრინციპში არც გამოყენებადი არ არის და ვერ გამოიყენებ ერანაირად და არც დაწერადია. ან უბრალოდ, ან არც დაწერადი. ხო და ესე იგი, ტესტის წერის დროს უკვე შენ იყენებ შენ ჯერ არ დაწერილ ფუნქციას და ნახულობ ეს ფუნქცია რამდენად გამოყენებადი, რამდენად მართლა საჭიროა და ტესტების, რეალურ ტესტების წერის დროს შეგიძლია თქვა ეს ფუნქცია მართლა მჭირდება თუ არა. ხო, და ნუ ცხადია, ესე იგი, ამ ტესტების წერის დროსაც შეგიძლია სპეციფიკაციებიც შეცვალო, თუ რაღაც იმ სპეციფიკაციებში არასწორი, ან არა გაპარული იყო, ან რაღაც არასწორად ეწერა. მხოლოდ ამის შემდეგ წერ უკვე კოდს, პროგრამას, რომელიც ამ ტესტებს ყველას გაივლის და თუ ამის ტესტები ყველა გაიარა, ესე იგი, ყველა ტესტზე სწორად პასუხი დაბრუნდა, ნუ ესე იგი, მაშინ ნუ ჩათვლირო ეს შენი პროგრამა სწორად მუშაობს. ასე გები, ანუ ეს მიდგომარი test first programming-ი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი მიდგომა, ძალიან კარგი მიდგომა და ამ სემინარზე არა, მაგრამ შემდეგ სემინარზე ამ მიდგომით კარგ რაღაცებს გააკეთებთ. ესე იგი, ზოგადად ცხადია ესე რა ქვია, როდესაც რაღაც დიდი რაღაცა მაქვს დასაწერი, ცხადია ერთბაშად ეს დიდი კოდი არ იწერება, ხო? ანუ ეტაპობრივად იწერება, შესაბამისად ტესტებიც ეტაპობრივად იწერება და ესე იგი ამ მიდგომას ქვია incremental testing-ის მიდგომა, ანუ ნელ-ნელა, როდესაც ტესტების რაოდენობას ზრდი და კოდის რაოდენობასაც ზრდი, ნუ პრინციპში. ხო, ახლა მოდი ამზე ვისაუბრებ. ცოტას ანდა პრინციპში შემდეგ სემინარზე მაინც გაარჩევთ ამას, ამიტომ მოდი თუ დრო დამჩება მე ვისაუბრებ. ანუ რა არის ეს incremental testing? კაი, მოდი ტესტირების ტიპებზე გადავალ ახლა. რა ტიპის ტესტები შეიძლება არსებობდეს და როგორ მე ვიტყვით როგორ უნდა წეროთ ტესტები. ესე იგი, ორი ტიპის ტესტებია რა ზოგადად. ერთი არის black box ტესტები და white box ტესტები. და ახლა რა განსხვავება ამათ შორის რა? Black box ტესტები არის ტესტები, როდესაც შენ პროგრამას უყურებ, ანუ იმ ან მეთოდს, ანუ რასაც ტესტავ. აი მას უყურებ როგორც შავი ყუთი, ხო? ანუ არ იცი შიგნით რა კოდი წერია და რა კოდიც არ უნდა ეწეროს, შენ ცდილობ რომ ისეთი ტესტები დაწერო, რომ შეამოწმო ის პროგრამა მართლა სწორად მუშაობს თუ არა, მიუხედავად იმისა, შიგნით როგორ წერია კოდი. ამას ქვია black box ტესტები და როდესაც first, ესე იგი, კაი, მაგას მე ვიტყვი. ახლა white box ტესტები. White box ტესტების დროს უკვე კოდში იყურები და კოდის მიხედვით, ანუ კოდს კითხულობ და კოდის მიხედვით თუ როგორ წერია კოდი, ამის მიხედვით წერ ტესტებს და ნუ შესაბამისად ნუ გასაგებია რომ white box ტესტებით უფრო მეტი რაღაცეების დატესტვა შეიძლება ვიდრე black box ტესტებით, ანუ მეტად უფრო მნიშვნელოვანი ტესტებია ხოლმე white box ტესტი. ხო, ახლა კითხვა. ესე იგი, როდესაც მე test first programming-ით ვაკეთებ კოდს, ხო? ანუ test first, ანუ ჯერ ტესტს და მერე ვწერ კოდს. ამ შემთხვევაში black box ტესტებთან მაქვს საქმე თუ white box ტესტებთან? ვერ გავიგონე? ხო, black box ტესტები, იმიტომ რომ ესე ჯერ კოდი არ დამიწერია და მანამდე ვწერ, ანუ ესე არც ვიცის კოდი როგორ იქნება, ესე მანამდე როდესაც წერ ტესტს, ეს არის black box ტესტირება. ხო, ანუ შავ ყუთ ტესტავ ფაქტიურად, ნუ უბრალოდ რაც არის ტესტ, ანუ უბრალოდ ტესტებს. და მეერე ვცდილობ რა კოდი დავწერო, რომელიც ამ ტესტებს გაქვს. ხო, ესე ამ შემთხვევაში იწერება black box ტესტები, რომ ტესტები, რომელსაც ნუ ცოტა ხანში ვისალ როგორ უნდა იწეროს. White box ტესტების შემთხვევაში უკვე კოდში ვიხედები და უკვე ვიცი ეს კოდის რა ნაწილების დატესტვა მინდა კონკრეტულად და შესაბამისად აი იმ კონკრეტულ ტესტებს წერ, რაც თქვათ black box ტესტების დროს გამომრჩა. ამაზე კიდე დეტალურად ვისაუბრებთ. ხო, ესე იგი, ზოგადად ტესტებს, როდესაც წერთ, ცხადია, ესე იგი, ტესტის მუღამი არის, რომ ტესტების, ანუ ესე იგი, ბევრი ტესტი უნდა დაწეროს, ამ ტესტების მუღამი ის, რომ არის ის, რომ არც ერთი შემთხვევა არ გამოგჭირდება, რაც შეიძლება მეტი შემთხვევა მოიცვათ, რომ ყველა შემთხვევა, ასე ვთქვათ, სადაც ბაგი შეიძლება იყოს, ყველა შემთხვევა ჭერილი ქონდეს.
ხო? ესე იგი ტესტების ტიპებს თუ მივყვებით, არის შემდეგი ტესტების ტიპები, რა. ეგრეთ წოდებული boundary value ტესტები, ანუ როდესაც ნიშნულობების მაქსიმუმებს და მინიმუმებს ზეტეს. ამაგალითად, რა თუნდაც იგივე ორი რიცხვის შეკრების დროს, ხო, ანუ ამას ტესტავ, ახლა გაინტერესებს ინტის მაქსიმალური მნიშვნელობა რო ჩავწერო და ინტის მინიმალური მნიშვნელობა რო ჩავწერო, აი ეს რა იქნება ჯამი, ხო? ანუ სწორად იმუშავებს თუ ანუ მაქსიმუმებზე და მინიმუმ, ან ნოლზე სწორად მუშავებს თუ არა. ხო, ასეთი boundary ტესტები არის ეს, boundary value ტესტები ქვია. ანუ ეს უბრალოდ ტერმინები რო იცოდეთ, ახ ტერმინებისთვის გიხსნით. ეგრეთ წოდებული acceptance ტესტები არის, როდესაც თქვენ კოდს უყურებთ როგორც ესე რა ქვია მონხوارებელი და ისე ტესტავ და მაგალითად თუ რაღაც ვებსაიტი გააკეთეთ, acceptance ტესტები შეიძლება იყოს, რომ აა მართლა რომ მივედი და ესე რა ქვია buy relax რო დავაჭირე, მართლა იყიდა თუ არა ესე რა ქვია ჩემი პროდუქტი, ხო? დაახლო მსგავსი ტიპის ტესტებია acceptance ტესტები და ამაზე, როდესაც web development-ზე გადავალთ, ესე ამაზე უფრო აქტიურად ვისაუბრებთ. Load ტესტები არის, როდესაც სტაბილურობას ტესტავთ თქვენ სისტემის, ანუ user-ების რაოდენობა, მაგალითად, user-ების რაოდენობას გაზრდით, ან და იმ შემთხვევაში დატესტავთ, რომ რაღაც მილიონი user-ზე მუშაობს თუ არა ეგ web სისტემა, ან თქვათ, ესე რა ქვია, ამ რიცხვების შეკრების შემთხვევაში, ნუ ახლა ეს რამდენად თქვათ მილიონჯერ შეკრებთ ამ რიცხვებს და ნახულობთ ეს მილიონი შეკრება, ნუ რაღაც იმ ერთ წამში ეტევა თუ ან მილიარდი შეკრება ერთ წამში ეტევა თუ არა, თუ ან ძალიან ცუდი შეკრება მიწერია თუ, ნუ დაახლოებით მსგავსი რაღაცა. Stress ტესტები არის, როდესაც კიდე უფრო, ესე იგი, load ტესტებს უფრო ძიმე ტესტებს გადიხართ და ნახულობთ, ანუ ლიმიტი სად არის თქვენი სისტემის, ანუ რა, დავუშვათ მილიონი user-ზე კი კარგად მუშაობს, მაგრამ აი რა არის ლიმიტი, რომ აი რაღაც 3 მილიონზე უკვე დაერხევა, ან მილიარდზე დაერხევა, ან მსგავსი ტესტები, რომელსაც, ესე იგი, ამაც ცოტა მოგვიანებით უფრო დეტალურად მე ვისაუბრებ ცოტა. კაი, ესე იგი, მოდი ახლა გადავიდეთ ტესტირების სტრატეგიებზე რა. ანუ რა სტრატეგია შეიძლება გქონდეს, როდესაც ვტესტოთ. ესე იგი, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული სტრატეგია ტესტირების დროს არის, ანუ ესე იგი, დანაწევრების სტრატეგია, ხო, როდესაც რას ვაკეთებ რა. ესე იგი, მაქვს რაღაც მეთოდი, რომელსაც ვტესტავ და მაქვს, ესე იგი, ამ მეთოდს ცხადი აქვს შემავალი ინფორმაცია, ხო? ანუ რაღაც ინფორმაცია, რომელიც შემავალია და ესე იგი ეს შემავალი ინფორმაცია, ნუ რაღაც სივრცეში მდებარეობს, ხო? ანუ ეს შემავალი ინფორმაცია, ნუ რაღაც თუ ორი რიცხვს ტესტავ, მაშინ ესე იგი ორი რიცხვების შეკრებას ტესტავ, მაშინ ესე იგი შემავალი ინფორმაცია არის ეს ორი რიცხვი, ორი თავუშოთ ორი ინტი და მაშინ ესე იგი შემავალი ინფორმაციების სივრცე არის 2^64 სიდიდის, ხო? და ესე იგი ამ სივრცეში, ან ასეთ რაღაც ყუთში არის ეს რიცხვები, შემიძლია ავირჩიო, ხო? და ესე იგი დავუშვათ ამ, ესე იგი აქ ამ სივრცეში არსებული ნებისმიერ წერტილი წარმოადგენს პრინციპში ერთ-ერთ ტესტს. ხო, მთელი მუღამი, ხო, ანუ ტესტირების მთელი მუღამი არის ის, რომ ამ სივრცეზე ავირჩიო რაღაც წერტილები ისე, რომ პირველი, ანუ რომ ესე იგი რაღაც გარანტიებით მაინც თქვა, რომ ჩემი ტესტი, ჩემი ესე იგი პროგრამა სწორად მუშაობს. ანუ ეს გასაგებია, რა ვთქვი, ესე იგი კიდე გავიმეორებ. ესე იგი მე თუ წარმოვიდგენ ჩემს შემავალ ინფორმაციას, როგორც აი რაღაც შემავალ ინფორმაციას სივრცეს, ხო? ამ სივრცეში არსებული რაღაც წერტილები, მაგალითად, თითოეულ წერტილს არ თითო შემავალი ინფორმაცია, ხო? მაგალითად, აი ეს წერტილი სიტყვაზე შეიძლება იყოს 00, ხო? და დავუშვათ ამ წერტილს თუ ავირჩევ, ხო? ფაქტიურად ეს არის ტესტი, რომ აი 0 + 0 უდრის თუ არა 0-ს, ხო? და რაღაც ამ წერტილს თუ ავირჩევ, ეს არის სიტყვაზე, ესე იგი ინტის მაქსიმუმი და ორი ინტის მაქსიმუმის ჯამი უდრის თუ არა, ნუ რასაც უნდა უდრის. გასაგებია, ხო? ანუ თენი მუღამი არის, რომ ესე იგი შემავალი სივრცე რაღაც შემავალი სივრცე და რაღაც წერტილები ავირჩიო და ისე ავირჩიო ეს წერტილები, რომ რა თქვა, რომ პრინციპში ხო, აი ნუ მუშაობს, ალბათ მუშაობს. ანუ ეს როგორ, ანუ თელი კითხვა არის ამაში, აი როგორ ავირჩიო ეს წერტილები, რომ თქვა, რომ ნუ ალბათ მუშაობს. ხო, ესე იგი partition მეთოდი არის, ესე იგი ეს ცნობილი, ნუ
არაფერი ახლა ის არ არის, რომ ესე იგი რაღაც ნაწილებად აზრობრივ იმის დამიხედვით რა საკეთებს ეს თქვენი პროგრამა, ამის დამიხედვით თქვენს სივრცეს, ან შემოვალ ინფორმაციის სივრცეს ყოფთ რაღაც ნაწილებად და თითო ნაწილიდან, ნუ თითო ტესტს ამოიღებთ და ნუ შეამოწმოთ, აჰა, იტყვით რომ აჰა, თუ ასე ვთქვათ, ამ ნაწილის დატესტირებისთვის აგერ ეს ტესტი ავიღოთ და თუ ეს ტესტი მუშაობს, მაშინ ჩავთვალოთ რომ აქ ყველა მუშაობს. Ну დაახლოებით მსგავსი ეს ამშენი კეთდება. ხო, ну ცხადია, იმიტომ რომ ყველაფრის შემოწმება ну ძალიან ბევრია და იმიტომ. გასაგებია ხო, მიდგომა რა არის? კითხვები არის ამ მიდგომასთან დაკავშირებით? ხო, მოდი მაშინ ესეთი მაგალითი გავაკეთოთ კონკრეტული. ხო, დავუშვათ მაქვს, ესე რა ქვია, big integer კლასი. მაქვს ესე big integer კლასი, ვინც არიცის, არის კლასი, რომელსაც შეუძლია რაგინ დიდი მთელი რიცხვი შეინახოს. ხო? არ არის ორი ხარისხად 32, მაგალითად, შემოსაზღვრული არ არის რა. და ესე არ ვიცი ახლა ეს big integer როგორ არის იმპლემენტირებული, ეს არ ვიცი. დაუშვათ, ან black box ტესტებს წერთ და მაინტერესებს ახლა როგორ დავტესტოთ ორი რიცხვის გამრავლება სწორად მუშაობს თუ არა. ხო, ესე იგი ორი რიცხვის გამრავლება black box ტესტებით როგორ დავტესტოთ. აი, ესე იგი პირველი რაც უნდა, ასე ვთქვათ, მივხვდეთ, ну გასაგებია რომ ესე იგი ეს big, ანუ ეს არის რაღაც ორგანზომილებიანი სივრცეა, ხო? ანუ ეს არის რა. ერთი თუ დავხატავთ, შეგვიძლია ესე რა ვქვია. ორგანზომილებიანი სივრცეზე დავხატოთ ეს ორი ცალი big integer-ის, ანუ მთელი ჩვენი შემავალი ინფორმაციების სივრცე. ხო, ანუ რა partition-ები გვექნება, ანუ როგორ გავანაწილოთ ახლა ეს big integer-ი, ისე რომ ყველა შემთხვევა მოვიცვით. Ну, გასაგებია რომ ესე იგი, რადგან გამრავლებასთან მაქვს საქმე, რაღაც დადებითი რიცხვები, ესე იგი დადებითი რიცხვების გამრავლება, დადებითი უარყოფითზე, უარყოფითი უარყოფითზე, ანუ ასეთი შემთხვევები მინდა რომ დატესტილი გქონდეს. გასაგებია, ხო? ასევე, რადგან გამრავლებასთან, ესე იგი გამრავლების დროს, ესე იგი ნოლიანი ცოტა, ну, არასტანდარტ, ну, არასტანდარტულად რა, ანუ ისე იქცევა რომ ესე იგი ნებისმიერ რაღაცა 0-ზე გამრავლებისას 0-ს უნდა მაძლებს. ხო, სავა. ესე ასევე კარგია დავტესტოთ 1-იანი და -1, იმიტომ რომ ну 1-იანიც რაღაც არასტანდარტული არ არის ახლა, ხო, გამრავლება ჩვეულებრივი, მაგრამ კარგი იქნება თუ დავტესტოთ. ხო, ახლა შეგვიძლია ვიფიქროთ ასევე ისიც, რომ ესე იგი როგორ არის ეს იმპლემენტირებული რა, ეს big integer-ი. როგორ არის იმპლემენტირებული? ახლა მე, ანუ მე რო წერდე იმპლემენტაციას, სავარაუდოდ პატარა რიცხვებისთვის, ანუ ესე იგი დიდი რიცხვებისთვის გასაგებია, ხო, ანუ დიდ რიცხვებს ალბათ მასივში ინახავს ციფრებს და მე ამრავლებს მასივზე და ну რაღაც უფრო დიდი რიცხვების მასივს აბრუნებს. Ну შეიძლება ასე არ, შეიძლება სხვანაირად არ იმპლემენტირებული, ხო, მაგრამ ну ერთ-ერთი იმპლემენტაცია ასე შეიძლება იყოს. მაგრამ ესე იგი თუ პატარა რიცხვებსაც იგივეს აკეთებს, საკმაოდ ნელი იქნება რა, ანუ ალბათ პატარა რიცხვებზე იგივეს არ გააკეთებს. ანუ ალბათ პატარა რიცხვებზე თუ რიცხვები საკმაოდ თუ პატარა, მაშინ შეიძლება ესა რა ქვია, იმპლემენტაცია იყოს ის, რომ დაუშვათ იგივე longs, ან იგივე int-ს იყენებდეს, ხო, ანუ int-ების გამრავლებას და არ ეწეროს იქ რაღაც მასივები ციფრების მასივების ერთმანეთზე გამრავლება. გასაგებია, ხო, ანუ ასეთ რაღაცეებზე უნდა ვიფიქროთ ხოლმე. აი, როგორ როგორ იქნება იმპლემენტირებული ეს big integer. ამიტომ ესე იგი კარგი აზრია, რომ რაღაც ძალიან დიდი რიცხვი ვნახოთ იმაზე, როგორ არის ეს გამრავლებები და ძალიან პატარა, ანუ ძალიან პატარა, შედარებით პატარა რიცხვიც ვნახოთ და ნახოთ, რომ იმაზე სწორად მუშაობს, რომ აი ეს თუ ასეთი кейსია, რომ ეს იქ სხვანაირად არის გამრავლებული და პატარაზე სხვანაირად, ისიც დატესტილი გქონდეს. ხო, ანუ საბოლოო ჯამში, ესე იგი სივრცე დაახლოებით ასე დაიყოფა, ხო? ხო, ახლა მეგი, ну, აქ არის 0000 წერტილი, 10 და ესე იგი ორი რიცხვი შედის, A და B, ხო? ესე იგი 10 დავყავით 7 ნაწილად და B-ს 7 ნაწილად, ანუ რა ნაწილებია ეს რა? დიდი უარყოფითი რიცხვი, პატარა უარყოფითი რიცხვი, -1, 0, 1, პატარა დადებითი რიცხვი და დიდი დადებითი რიცხვი. ასე არის A-ს და B-ს გაყოფილი, ხო? და შესაბამისად თითოეული წყვილი, ესე იგი ჯამში გამოვა რაც 47 წყვილი, ხო, ანუ 47 წყვილს ავიღებთ და 47, ასე ვთქვათ, ტესტს დავწერთ, ეს 47 ტესტი თუ სწორად მუშაობს, მაშინ ნუ ჩავთვლით, რომ ეს ჩვენ big integer-ი სწორად მუშაობს.
გასაგებია, ნუ გამრავლება უფრო სწორედ, ლეგენდა ჯერჯერობს გამრავლება. ესე გასაგებია მიდგომა, ესე პარტიშენის მიდგომა როგორ არის. შემოვალ ინფორმაციას ყოფ რაღაც ნაწილებად, ახლა აქ ჩავცვალე რომ ა ეს დიდი უარყოფით რიცხვი გამრავლებ პატარა, ესე იგი, დიდი უარყოფით რიცხვი გამრავლებ დიდ დადებით რიცხვზე თუ სწორად მუშაობს, ანუ ეს კონკრეტული ეს ერთი ცალი ტესტი, მაშინ ალბათ ყველასთვის სწორად იმუშავებს, იმიტომ რომ ახლა რატო იქნება იქ დაწერილი ისეთი სხვა განსხვავებული კოდი სხვა როსხვისთვის სხვანაირად იმუშავებს. Ну, დაახლოებით მსგავსი რაღაცა, მსგავსი იდეა. ხო. ხო, არა, ამას ისევ თავისთავად არ ტესტავთ. ხო, ამას ჩვენ წერთ, რომ ანუ ეს ჩვენ წერთ. კოც რა, აი 0-0 მართლა 0-ი, ანუ აქ რაღაც რიცხვი ორ ცალ რიცხვს ვიღებთ, იმას მე ხელით ვამრავლებთ. ანუ როგორღაც ვამრავლებთ, როგორც გვინდა და ну წერთ, რომ ანუ ისევ ის თუ გამოვიყენე, მაშინ რა აზრი? ხო, შეიძლება მას ეს ტესტოც კი. მას ეს ტესტირება შეიძლება, თუმცა ну არა, ну არა აქ ახლა მაგას გადამწყვეტი მნიშვნელობა, თუმცა ეს ამ შემთხვევაში შენ ცალკე იმ ორ უარ, ანუ ესე იგი, ერთმანეთ თუ უდრის თუ არა იმას ტესტავ და არა ცალკე ერთ ტესტ, ერთი ტესტ кейს, ერთ ტესტ кейს არ ტესტა, ერთ ტესტ არ ტესტა. მოდი ორს ტესტავ ერთ დრო. კაი, მოდი, ესე იგი, ეს ასეთი რაღაც ხდება black box ტესტების დროს, ანუ როცა black box ტესტებზე არის საუბარი, საკმაოდ დი ბევრი რაოდენობის ტესტი უნდა დავწერო იმისთვის, რომ ყველა შემთხვევა რაღაც დოზით გარანტირებული ქონდეს, რომ დავფარე. White box ტესტებზე ასე არ არის ხადე, white box ტესტებზე უკეთესი მიდგომები შეიძლება არსებობდეს და ეს ეგ white box ტესტების შემთხვევაში საუბრობენ coverage-ზე და ახლა ამ coverage-ს აგიხსნით და ნუ ეს white box ტესტებსაც პრინციპში მანდვე გეტყვით. ესე იგი, ახლა რას ნიშნავს coverage-ი რა? ესე იგი, coverage-ი არის მე როდესაც ტესტები დავწერე, ეს ტესტები რამდენად ფარავს ყველა კოდს. ანუ მე დავუშვა დავწერე ეს black box ტესტები, ხო? და ახლა ეს ტესტები, როდესაც ტესტებმა როდესაც გაიარა, ესე იგი, ტესტები შემოწმე და გაიარა, დავუშვა ყველა ტესტმა, მაგრამ შეიძლება არსებობდეს ჩემს კოდში, ჩემს პროგრამაში კოდის ისეთი ნაწილი, რომელიც საერთოდ არც ერთი ტესტი არ, რომელსაც არც ერთი ტესტი არ შეხებია, რა? და ისეთი ტესტი რო დავწერე, რომელიც აი იმ ხაზზე ხაზში გაივლის, ну, მაგალითად, რო არ დაგავნიოთ, ერთ მაგალითს გეტყვით, რომ ანუ დავუშვათ კოდში მიწერი ასეთ რაღაცა. თუ პირველი ციფრი ჩემი ამ begin integer-ის არის ერთიანი, მაშინ გააკეთე აი ასე და ну რაღაც გადა. თუ არ არის ერთიანი, მაშინ ასე სხვანაირად გააკეთე და დავუშვათ, ესე იგი, ის ტესტები, რაც დავწერე, ის შემთხვევით ისე აღმოჩნდა, რომ არც ერთ ტესტში პირველი ციფრი ერთიანი არ იყო. შესაბამისად, ის if-ის პირობაში რა კოდი წერია, ხო? ის კოდი არც არაზროს არ შესრულდებოდა და ის კოდი არც არაზროს არ დაგვიტესტია, სწორად მუშაობს თუ არ მუშაობს. ხო, ამიტომ ესე იგი, არის ეს coverage-ის ცნება, ხო, რომელიც ამოწმებს რამდენად ეს ჩემი კოდი დატესტ, ანუ ყველა კოდის ყველა ხაზი არის დატესტი. ხო, ახლა coverage სხვადასხვა ტიპი შეიძლება იყოს. პირველი არის statement coverage, როგორც ზუსტად მაგას აკეთებს, ანუ ესე იგი, თითოეულ ხაზ კოდს ამოწმებს და ესე იგი, თითოეულ ხაზზე, ესე იგი, არსებობს თუ არა ტესტი, რომელიც ამ რომელღაც ხაზ კონკრეტულ ხაზზე გაიარა. ანუ თუ ყველა ხაზზე ესე რა ქვია, გაიარა ტესტმა, ანუ ყველა ჩემი კოდის ყველა ხაზზე გაიარა რომელიღაცა ტესტმა, ხო? მაშინ უბრალოდ გამართულად რო ვთქვა წერდება, ესე იგი, თუ ჩემ, ესე იგი, თუ რაღაც ტესტი, ესე იგი, რომელიღაც ხაზი რო ავიღოთ, ხო? ჩემი კოდი რომელიღაც ხაზი რო ავიღოთ. თუ არსებობს ტესტი, რომელიც გაშვების დროს ამ ხაზს ასრულებს, ხო? თუ ასეთი ტესტი არსებობს ყველა ხაზისთვის, მაშინ ამბობთ რომ ესე იგი, ეს ჩემი ტესტები სიმრავლე ისეთია, რომ coverage-ი აქვს 100%. Ну, თუ ასრულებს რაღაც 80% ხაზების და 20% არასრულებს, მაშინ ნუ ვამბობთ რომ ეს coverage-ი statement coverage-ი არის 20%. Ну, ის 80%. გასაგებია, ხო? მეორე coverage-ის მეორე ესა რა ქვია, მეორე ტიპი არის branch coverage. Branch coverage-ი რას ამბობს, რა? ამოწმებს, ესე branch coverage-ის დროს ამოწმებთ ყველა, ესე if-ები რო, ანუ შედარებები რო ნახოთ, ყველა შედარება რო ნახოთ, ანუ branch, ხო? ანუ კოდში ეს არის branch. ხო, ესე ყველა branch-ი რო ნახოთ, ყველა შედარება, დებისფერი შედარება რო ნახოთ,
ამოწმებს იმ შედარების დროს არსებობს თუ არა კოდი, რომელმაც, ესე იგი, ტესტი, რომელიც წავიდა true-სკენ და არსებობს თუ არა ტესტი, რომელიც წავიდა false-სკენ. ანუ ყველა ხაზზე უნდა გაიაროს, ანუ true-ს ხაზზეც უნდა გაიაროს და false-ის ხაზზეც უნდა გაიაროს. ახლა კითხვა. არსებობს თუ არა კოდი, რომელიც აქ არის 100%, ხო? ანუ statement coverage 100%, ასე იგი, არსებობს თუ არა ტესტების სიმრავლე ისეთი, რომელსაც statement coverage აქვს 100%, მაგრამ branch coverage არა აქვს 100%. ანუ ყველა ხაზი თუ გაიარა ტესტებმა if-შიც შევიდოდა და else-შიც შევიდოდა. სწორია? რატო არ არის სწორი? აი, ასეთი მაგალითი რო ვთქვათ რა, დაუშვათ კოდი. ა? ხო, statement coverage-ს ისე ტესტები გქონდა, statement coverage 100%-ია, მაგრამ branch coverage არ არის 100%. ესე იგი, ასეთი შემთხვევა შეიძლება მოხდეს, ну, ხადია შეიძლება მოხდეს, მაგრამ ასეთი მაგალითი გავაკეთოთ. თუ რაღაც დაუშვათ int x-ი უდრის სიტყვაზე 5 და თუ x-ი უდრის რაღაცას, არ ვიცი. 20. არა, ახლა ამასაც არ აქვს. მოდი, აქ 5 კი არ უდრიდეს. არა, აქ მაგასაც მნიშვნელობრივი ცვლილებაა უდრის. 20 машин სიტყვაზე, машин რაღაც move. ხო? რაღაცას ვიძახებთ. და აქ დაუშვათ, ვიძახებთ რა, jump. ხო? აი, ახლა ტესტი, რომელიც გადის ყველა ხაზს, ესე იგი, მოდი, აქ x-ი კი არ უდრიდეს 5-ს, არამედ ესე იგი, მეთოდი დავწეროთ, რომელსაც ეს x-ი გადაეცა. და ფლად მარტივი იქნება, ესე იგი. Private ან public, უფრო სწორედ, public void blair class ამ პატივცემულს int x. ხო? და ეს მეთოდი არის ასეთი. აჰა, ამ მეთოდის დაწერას ვაპირებთ. ამ მეთოდის დატესტვას ვაპირებთ, რა. ხო, ესე იგი, თუ მე დავწერე ერთადერთი ტესტი, ხო, რომელსაც დაგადავეცი x, ესე 20. ხო, და ამოწევ ახლა x რო ამ ბლას რო 20 გადავეცი, ეს ყველაფერი სწორად მუშაობს თუ არა? ესე იგი, რა მოხდება, ხო? ანუ იმოცე ამას შემოწევს, ესე იგი, შევა შეგნით, ხო? ეს moves გააკეთებს და jumps-ს გააკეთებს და ფაქტურად პროგრამის ყველა ხაზს შეასრულებს, ხო? მაგრამ ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ statement coverage იქნება 100%, ეს პროგრამა დატესტილი არ მექნება რა, ანუ სწორად მუშაობს თუ არა, ფაქტიურად არ მეცოდინება. იმიტომ რომ მთელი სივრცე, როცა x-ი არ უდრის 20, ხო? ანუ უფრო მეტი მნიშვნელობები, არც დამიტესტია რა, სწორად აკეთე, ანუ მასე უნდა ხდებოდეს თუ არა. ესე იგი, ხო? ამიტომ ესე იგი, ამ შემთხვევაში თუ აქ ერთადერთი ტესტი მაქვს, ასეთი ტესტი, ხო? ესე იგი, bla x. ხო? ხო, ერთადერთი ტესტი თუ მაქვს, ანუ ეს statement coverage აქ 100%-იანია, თუმცა branch coverage 100%-იანი არ არის. ანუ branch coverage რატო არ არის 100%-იანი? იმიტომ რომ if-ში კი შევიდა, მაგრამ else, ანუ ეს როცა არ სრულდება, ანუ ეს else-ში არ შესულა არასოდეს. ნუ ხედავთ, ახლა else-ი არ წერია. არა, რო არ წერია რა, ანუ მაინც უნდა შესულიყო იმ ნაწილშიც. ოკეი. ხო, ახლა რაც შეეხება path coverage. Path coverage არის შემთხვევა, როდესაც ყველა შესაძლო path, ასე იგი, ტესტების სიმრავლე ისეთია, რომ პროგრამა ყველა შესაძლო path, ესე იგი, რომ პროგრამის ყველა შესაძლო path-ში ყველა შესაძლო path-ი იტესტება. ახლა path რა არის? ესე იგი, პროგრამა, თელ პროგრამა შეგიძლიათ წარმოიდგინოთ როგორც ხე. რა, ესე იგი, პროგრამა მუშაობს, ხო, ანუ შეასრულა ერთი ინსტრუქცია, მერე შეასრულა მეორე, მესამე, მეოთხე. ახლა შეხვდა აქ branch-ი, ანუ რაღაცა და if-ი შეხვდა, ანუ რაღაც switch-ი, ანუ რაღაც გავსი რაღაც. Branch-ი შეხვდა, რომელიც რის შემდეგაც პროგრამა შეიძლება ან true-სკენ წავიდეს, ან false-სკენ წავიდეს, ხო? ხო? და მერე აქაც ახლა გააგზელა ესე იგი პროგრამა მუშაობა, აქ და აქაც მერე შეხვდა რაღაც, ესე რა ქვია, branch, სადაც შეიძლება true-სკენ წავიდეს, false-სკენ წავიდეს. ხო? თელი პროგრამა შეგვიძლია რაღაც ხის სახით წარმოვიდგინოთ, ხო? და ესე იგი, პროგრამა რა შედეგებს აბრუნებს? ეს არის თუ აქ პროგრამა ბოლოს თუ ჩავალთ, ხო, სულ ბოლო იარუსი ამ ხის, ხო? და ნახავთ, ესე იგი, ამ
კონკრეტულ, ასე ვთქვათ, ლიფ ესა რა ქვია, ფოთლებს, ხის კონკრეტულ ფოთლებს. ან თითოეულ ფოთოლი თავის მხრივ რაღაც ფეთს წარმოადგენს, ხო? რაღაც გზას წარმოადგენს, თუ როგორ მოქმედებდა პროგრამა. აგერო იფი შეხვდა იქ მარჯვნივ წავიდა, იქ მარცხნივ წავიდა, ანუ იქ თრუზე წავიდა, იქ ფოლსზე წავიდა და საბოლოო ჯამში ნუ რაღაც შედეგი მიიღო. ანუ მე თუ აქ ყველა ლიფ, ყველა ფოთოლი დატესტილი მაქვს, ანუ ისეთი ტესტი მიწერია, რომელიც ამ გზასაც გავიდოს, მე რა სხვა ტესტი მიწერია, რომელიც ამ გზას გავიდოს, მე რა სხვა ტესტი მიწერია, რომელიც ამ გზას გავიდოს, ანუ ყველა გზა თუ დაფარული მაქვს, ამ შემთხვევაში ამბობენ, რომ path coverage არის 100%, ანუ ან თუ რაღაც 10% მაქვს დაფარული, მაშინ 10%-იანი არის path coverage. ესე იგი, path coverage-ის დაფარვა 100%-ზე საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ თუ თქვენ კოდში უკვე სადღაც 10 ცალი if-ი გიწერიათ, path-ების რაოდენობა რამდენი იქნება? ორი ხარისხად 10-ია უკვე, path-ების რაოდენობა 1000 ტესტის დაწერა, ნუ საკმაოდ რთულია. 1000 ტესტის დაწერა საკმაოდ რთულია. ხო? ხოლო თუ ესე იგი branch coverage-ის დაფარვაც არ არის მარტივი, branch coverage-ზე თუ 10 ტესტი გაქვთ, 10 if-ი გაქვთ, რამდენი ტესტის დაწერა ჭირდებათ? 20-ის, ხო, თითოეული, ანუ ესე იგი, თითოეული if-ისთვის მარჯვნივ შევა ერთი ტესტი, მარცხნივ შევა, ანუ თითოეული if-ისთვის ორ-ორი ტესტი უნდა დაწეროთ, ნუ მაინც. და ესე იგი ესეც ეს, ნუ შეიძლება, თუმცა არ არის მარტივი. ესე იგი ჩვენ რასაც გავაკეთებთ, იქნება statement coverage ტესტები, ანუ ესე იგი statement coverage თითოეულ თქვენ ტესტს უნდა ქონდეს აუცილებლად 100%, ესე იგი თქვენ კოდს უბრალოდ უნდა ქონდეს აუცილებლად 100%, ანუ ყველა დავალებას რასაც გამოაგზავნით, დავალება შემოწმდება coverage-ზე, ესე coverage-ის შემოწმებელი პროგრამები ბევრია, თუმცა თქვენ შეგიძლია Eclipse მოყვება, ეკლემა ქვია, რომელიც ავტომატურად ამოწმებს coverage-ს, შეგიძლია განმოწეროთ და დააყენოთ Eclipse-ზე და ესე იგი ტესტების coverage შეგიმოწმოთ, ანუ რამდენი პროცენტიანი coverage არ თქვენი, ესე რა ქვია, რამდენი პროცენტიანი coverage აქვს თქვენს ტესტებს. ხო, როგორ? არა. ესე იგი coverage აქვს ტესტებს. კოდი წერია და ტესტები დავწერე მე, რომ ეს კოდის coverage-ი დავთვალო. ხო. არა, არა, ყველა ტესტს 100 ვერ ექნება, ანუ კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ. კოდი მიწერია, ასე როდესაც კოდი დავწერე, ანუ რაღაც პროგრამა მიწერია, ხო? ამის მე, ესე იგი, და ესე კოდი ცალკეა, ტესტები ცალკეა. მაქვს კოდი, ცალკე მაქვს ტესტები და ამბობენ ასე რომ, ესე იგი ეს ტესტების სიმრავლე ისეთია, რომ ამ კოდს coverage-ს უკეთებს 100%, ან 70%. ანუ თუ მე ტესტებს კიდე დავამატებ, ანუ კოდს არ ვცვლი, ტესტებს თუ კიდე დავამატებ, კოდის coverage-ი შეიძლება გაიზარდოს. ხო? იმიტომ რომ ისეთ შემთხვევებსაც განვიხილო, რომელიც აქამდე განხილული არ მქონდა. ისეთ ფაქტს. ესე იგი მოკლედ, რისი თქვა მინდა, რომ ესე იგი ყველა თქვენი დავალება, რაც კი ახლა გამოაგზავნეთ, ყველა თქვენი დავალება წერია თუ არა ეს დავალებაში არ აქვს ახლა მნიშვნელობა. ყველა თქვენი დავალება შემოწმება statement coverage-ზე და 100% უნდა იყოს აუცილებლად, თორე ესე რა ქვია, შესაბამისი ნუ ქულა დაგაგდებათ. გასაგებია? კითხვები არის coverage-ზე. ესე იგი, როდესაც coverage-ზე, statement coverage-ზე საუბრობთ, აქ უკვე ცხადია კოდში ვიხედებით, ეს არის white box ტესტები. და ესე კოდში ვიხედებით და მე მარჯვნივ მიდის თუ ანუ ყველა ასე ვთქვათ შესაძლო თუ ასე ვთქვათ path coverage 100% დაფარული მაქვს, ცხადია რომ ჩემი პროგრამა სწორად იმუშავებს. ხო? ნუ ესე თუ ყველა path-ი აბსოლუტურად ყველა შესაძლო გზა სწორად მუშაობს, ხო? ანუ აქ ყველა leaf სწორად მუშაობს, ყველა ფოთოლი სწორად მუშაობს, მაშინ ცხადია, რომ სხვა გზა ამ კოდს უბრალოდ არ აქვს, ხო? ანუ სხვაგან ვერსად ვერ მოხვდება. ხო, სხვა ადგილას ვერსად ვერ მოხვდება. ყველა, ასე ვთქვათ, გზა თუ სწორად მუშაობს, ნუ ცხადია პროგრამა სწორად მუშაობს, მაგრამ ესე იგი path coverage საკმაოდ დიდი ამას არ ვაკეთებთ, ესეც პრინციპში შეგვიძლია დავიკიდოთ. არა, ნუ თუ გააკეთებთ, ძალიან კარგი იქნება, მაგრამ statement coverage არის აუცილებელი. ნუ პრინციპში ასეც აკეთებენ დიდ კოდში, დიდ კოდებზეც, ანუ ინდუსტრიაშიც ასე აკეთებენ statement coverage-ს აქცევენ ყურადღებას. კაი, მოკლედ, ჩვენ რასაც გავაკეთეთ, ესე იგი, unit test-ებზე, სემინარზე გექნება საუბარი, როგორ Eclipse-სა და Java-ზე როგორ არის unit test-ები აწყობილი. Unit test-ი არის ზოგადად, როდესაც ერთ unit-ს, რაღაც პროგრამერებს ერთ unit-ს, ერთ ცალ
items ტესტავთ, ან methods, ან class, ან unit test-ები ქვია, როგორც წესი კლასებს ცალკე unit ესე იგი თითოეულ კლას ან ინტერფეისს ცალკე ვტესტავთ unit test-ებით, ანუ ამას სემინარზე ნახავთ და გაარჩევთ. ესე იგი test first ესე იგი ჯერ ტესტი დაწეროთ, ეს მიდგომა ძალიან კარგია, ძალიან დაგეხმარა, ესე იგი recaps თუ გავაკეთეთ, ხო? ანუ ძალიან დაგეხმარებათ იმაში, რომ მერე კოდი, რომელსაც დაწერთ, ის უკვე high quality-ს იყოს, იმიტომ რომ ტესტებზე უკვე გაქვთ, ტესტების დროს გაქვთ უკვე ნაფიქრი კოდი როგორი უნდა იყოს და რას უნდა აკეთებდეს რა შემთხვევაში. ამიტომ თუ ტესტებს წერთ, ამის მერე ტესტებს თუ დაწერთ, ამის მერე კოდის დაწერა არის ძალიან მარტივი რა, აი ბევრჯერ მარტივია, ვიდრე პირდაპირ კოდის წერა დაიწყოთ, ანუ ეს აუცილებლად ასე ცადეთ კოდის წერა, test first სტილით. ნუ ცხადი ახლა მაგას ვერანაირად ვერ შევამოწმებ, მაგრამ თქვენთვის, ანუ skill-ის გასაუმჯობესებლად არის ბევრად უკეთეს, ხო? რომ ჯერ ტესტები წეროთ და მერე წეროთ კოდი. იმიტომ რომ ის ტესტები მაინც დასაწერი გახდა, გინდა თუ არა, ის ტესტები მაინც დასაწერია. ანუ ჯერ დაწერეთ ტესტები. ხო, ესე იგი ძალიან კარგი მომენტია, რომ როდესაც ტესტები გაქვთ დაწერილი, ამის მერე change-ების გაკეთება არის ძალიან მარტივი, ანუ მაქვს უკვე ტესტები მზად, რაღაც შევცვალე კოდში. დავტესტე ეგრევე, შემიძლია ეგრევე დავტესტო მუშაობს თუ არა, ხო? შემიძლია ეგრევე დავტესტო მუშაობს თუ არა. ა შევცვალე, ა თუ არ მუშაობს, უი, არასწორად შემიცვლი. ანუ change-ების გაკეთება ამის მერე ანუ ისე ფრთები გეშლებათ, რომ მოდი რაღაც refactoring-ი ხوار გავაკეთოთ, ხო? რაღაცები ხوار შევცვა. ხო, ამიტომ ესე იგი ტესტების წერა ამიტომაც კარგია, ესე იგი პრინციპში ტესტების როცა წერთ 20-50%-ით უფრო მეტი საქმეა. თავიდან როცა ტესტებს წერს, თუმცა ეს ჩათვალთ რო არის ინვესტიცია, იმიტომ რომ მომავალში ძალიან დიდ მოგებას იძლევა რა, იმიტომ რომ თქვენ რაღაც ახალი რაღაცა დაწერეთ, ის შეგიძლია ეგრევე დატესტოთ იმ ტესტებზე, რა მუშაობს თუ არ მუშაობს, მაშინ როდესაც ტესტების არ ქონის შემთხვევაში მოგიწევდათ, ნუ რაღაც ალალბედზე ან რაღაც რანდომ ტესტების, ან მოგეთ, არ ვიცი როგორ შემოწმოთ. ხო, ნუ და ესე იგი ტესტების ტიპებს თუ შევხედავთ კიდევ ერთხელ, ხო, ესე იგი basic ტესტები არის მარტივი, ესე იგი პატარა და საშუალო ზომის ტესტები, არის advanced ტესტები გაქვს, როდესაც რაღაც complex case-ებს ამოწევ, რა დიდ ტესტებს, როდესაც წერ, ანუ რაღაც ბევრი კომპონენტის ჩართულობით, და edge case ტესტები გაქვთ, edge case ტესტები გაქვთ, როდესაც ანუ boundary, ანუ ესე იგი boundary, საზღვარზე მყოფ შემთხვევებს, ანუ ზღვარზე მყოფ შემთხვევებს ამოწმებთ, როცა თქვა ცარიელ string-ზე ან ცარიელ list-ზე ან ნაკლებიან ტოლიან ტოლი და ასეთ რაღაცებს როდესაც შეამოწმებთ. გასაგებია, ხო? ხო, ესე იგი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, როდესაც unit test-ებს წერთ, unit test-ები თქვენ გაიძულებთ, რომ ესე იგი თქვენ კოდი გამოიყენოთ როგორც კლიენტ, ანუ ესე კლიენტი, როგორც კლიენტი ამ როლში ხართ, ხო, და იყენებთ თქვენს კოდს და მერე ამ ნახულობთ, ესე იგი ეს ავტომატურად გაიძულებს, რომ თქვენი დიზაინი იყოს გამართული, ანუ კოდი დიზაინი იყოს გამართული, რომ ანუ სწორად მარტივი არ თუ არა თქვენი კოდის გამოყენება, ხო? და გაიძულებთ, ესე იგი unit test-ები, გაიძულებთ, რომ უკეთესი ხარისხის კოდი დაწეროთ, რა, გინდათ ეს თქვენ თუ არა. თუ აღმოჩნდება, რომ მე ისა რა ქვია, რა იმისთვის, რომ ორი რიცხვი ერთმანეთს გავამრავლო, 17 რაღაც ცვლადი უნდა გადავცე ამ მას რა ქვია კლას და მე რაღაც compare მეთოდი უნდა გადავცე და მე, ანუ თუ აღმოჩნდა, რომ რაღაც საკმაოდ რთულია test case-ის დაწერა, ესე იგი მაშინ სხვისთვის, ვინც თქვენი გამრავლების user იქნება, იმისთვისაც რთული იქნება და არცა გამოიყენებს და მოკლედ ეგრევე შეატყობთ, რომ უი, რაღაცას არასწორად ვაკეთე. გასაგებია, ხო? ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. კაი, კითხვები არის ტესტირებაზე? ანუ პირველ დავალება თქვენი ტესტირებაზე, ან უკვე დაწერილი რაღაც კოდები, ან უკვე დასაწერი კოდები, იმას უნდა დავწეროთ ტესტები. პრინციპში მარტივი დავალება, ყველა შემდეგი დავალება, ესე ამ დავალებაშიც ხადია და ყველა შემდეგ დავალებაშიც მოვითხოვთ coverage statement coverage-ის 100%. ხო, ანუ ამას შევამოწმებთ აუცილებლად. კაი, კითხვები ტესტებზე არ გვაქვს. კაი, მაშინ ესე იგი ცოტა დრო დაგვრჩა და შეგვიძლია ცოტა generic-ებზეც ვისაუბროთ, ესე იგი ძალიან გარბენით
ვიტყვი რაღაცებს, ხო? და ესა რა ქვია? სემინარზე უფრო დეტალებში ჩახვალთ, ცხადია. ხო, ესე იგი, Java 5-ამდე ჯენერიკების ჯენერიკები არსებობდა, ესე იგი Java 5-ამდე თუ რაღაც ჯენერიკ ტიპის არაილისტის ტიპის რაღაც გაკეთება მინდოდა, უნდა გამეკეთებია შემდეგ რაღაც, ხო? ესე იგი, უნდა დავიწერა არაილის კლასი ექნებოდა get და add მეთოდები, get მეთოდი რაღაც რეალურად არაილისტის უკან ექნებოდა ობიექტების მასივი, ხო? ანუ ობიექტების მასივი ექნებოდა და პრინციპში რა განსხვავება ახლა ამასსა და არაილის შორის? ერთი ოხერია, შემიძლია ნებისმიერი ტიპის ობიექტები ჩავაგდო, შემიძლია მე ის წამოვიღო და ნუ ძამშვენიერი არაილის კლასი გამომივიდა. რა აქვს ამას პრობლემა? ვერ გავიგონე? ხო, ორი დიდი პრობლემა აქვს პრინციპში, ხო, რაც ითქვა, რომ ესე იგი ყოველ დავუშვათ თუ სტრინგების არაილისტი მინდა რა რომ კონდეს. ყოველ ჯერ, ანუ ერო სტრინგს ვაგდებ და იქიდან რომ ამოვიღებ მე სტრინგს, ეს ობიექტს დამებრუნებს და ყოველ ჯერზე, ყოველ გეტსე უნდა ის სტრინგად დავკასტო. ეს ერთი. მეორე, რაც უფრო მნიშვნელოვანი პრობლემა შეიძლება, ხო? არის ის, რომ მე არანაირი ანუ ესე იგი, არანაირი ეს არ მაქვს, რა ქვია, შესაძლებლობა რომ გავაკონტროლო აქ რომ მაინდამაინც სტრინგები ყრია რა. შეიძლება ვიღაცა ცუდი ტიპი მოვიდეს და აქ სტრინგი კი არ ჩამიგდოს რაღაც ინტეჯერი და მექნება სტრინგების და ინტეჯერების. გასაგები ხო? ანუ ამის შესაძლებლობა რა. რაში როდესაც არაილის სტრინგების არაილისში ინტეჯერს ვერანაირად ვერ ჩატენით. გასაგები. ხო, როგორ არის ეს იმპლემენტირებული რა? როგორ არის გაკეთებული ეს რომ ესე იგი Java 5-ამდე ასეთ რაღაც არც არსებობდა, მე გააკეთე სამის იმპლემენტაცია, ხო? ანუ შემიძლია მე სტრინგების ესე პარამეტრიზაცია გავუკეთო ჩემს არაილის, თქვა რომ ეს არის სტრინგების არაილისი და ამის შემდეგ ამ არაილისში რაღაც ინტეჯერების ჩადების არანაირი საშუალება არ მექნება. კაი, სანამ ესე იგი რეალიზაციაზე გადავიდოდეთ, ესე იგი, ნუ გეტყვით რომ ინტების არაილისტი ვიცით პრინციპში, ხო, არ არსებობს. ამისათვის არსებობს ესე იგი ეს ინტეჯერ კლასი, ინტეჯერ კლასი პრინციპში ამას წინა ლექციაზე ვისაუბრეთ. ხო, ინტეჯერ კლასი არის მოგონილი ის ზუსტად ამ მიზეზით არის მოგონილი, რომ ესე იგი ინტეს რეპინგი გააკეთოს, რომ არაილისტი ინტეჯერების არაილისტი შეგვიძლია გავაკეთოთ. ახლა ეს რატო ამას ცოტა მოგვიანებით გეტყვით. ახლავე ამის მერე ესე იგი ეს ბოქსინგი და ამბოქსინგი არსებობს, რომელიც ავტომატურად ინტეჯერში აქცევს თუ არის საჭირო და ინტეჯერს ინტში აქცევს, თუმცა ოპერატორებს, შედარების ოპერატორებს unboxing-ი არ უკეთდებათ ავტომატურად, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ასევე რომ იცოდეთ. შედარების ოპერატორებს unboxing-ი არ უკეთდებათ, თუ მე ორი ცალი ესე იგი, თუ მე რა, ესე რა ქვია, ნუ დავუშვათ. ორი ცალი არაილისტი მაქვს. ეს ინტეჯერ ტიპის არაილისტი მაქვს. ამოვიღებ აქ ნულოვანი ელემენტი, აქაც ამოვიღე ნულოვანი ელემენტი. ახ რა მოხდება რა? ეს შედარება შეადარებს არა ამ ინტების მნიშვნელობებს, არამედ შეადარებს ამ ესე რა ქვია, ინტეჯერ ობიექტების მისამართებს, ხო? რაც წინა ლექციაზე ვთქვით, აქ არის ერთი ძალიან ესეთი რა ქვია, არასტანდარტული მომენტი, რომ რაც მე მგონი ყველა გასაუბრებაზე ეკითხებიან ხოლმე. ბევრან ძალიან ცუდი კითხვაა ჩემი აზრით, მაგრამ ნუ მაინც ამასაც მოგიყვებით. მოკლედ, ესე იგი წინა ლექციაზე ამას ყურადღება არ გამომახვილე, მაგრამ ნუ ახლა გეტყვით. რომ ესე იგი ინტეჯერ კლასი ისევე როგორც string class გააჩნია ფული, ანუ string ფული გახსოვთ, ხო, წინა ლექციაზე რაც ვუსაუბრო, ინტეჯერ კლასაც გააჩნია ესეთი ფული, რომელიც რაშვება რა, ესე იგი მე თუ რაღაც კონსტანტა მაქვს აღწერილი როგორც ინტეჯერი, ამ კონსტანტას სადღაც ინახავს ფულში და მერე მეორეჯერ აღწერილი იგივე კონსტანტას იმავე მისამართით აბრუნებს, რაც უკვე აღწერილი მქონდა ფულში. ისევე როგორც სტრინგები მუშაობენ რა. ანუ ესეც მუშაობს, იმიტომ რომ ინტეჯერი ისევე როგორც სტრინგი იმიუტებელია და ამიტომ ეს ყველაფერი სწორად მუშაობს. ანუ ხო, მაგრამ ანუ გამონაკლის, ანუ მთელი პრობლემა არის ის, რომ ინტეჯერ, ესე იგი, იმ ფულში ინახავს მხოლოდ ესე რა ქვია, ერთ ბაიტიან ინტეჯერებს. ესე იგი, ანუ ინტეჯერს ინახავს -127-დან -128-დან -127-ამდე.
გასაგებია? ანუ თქვენ შეიძლება დატესტოთ ასეთ რაღაცა რა. თუ ესე იგი, მოდი ასე რომ გავაკეთოთ რა. Integer x თუ აღწერ რაღაც დავუშვათ 100 სტოლს და integer y თუ აღწერ ასევე 100 სტოლს, რა მოხდება? ეს რადგან 128-ზე, ესე იგი, 1 ბაიტიანია, ხო, 127-დან 128-დან 127-მდეა, ხო, ესე იგი 1 ბაიტიანია. ამიტომ ეს ჩაიწერება ფულში, სამისად მისამართი, იგივე მისამართი აქვს ამასაც და ამასაც ერთად იგივე მისამართი იქნება. და შედარების დროს ეს ერთმანეთის ტოლი იქნება, მიუხედავად იმისა, რომ მისამართებს ადარებს. ერთად იგივე მისამართზე იქ. გასაგებია? ხოლო აქ რო ეწეროს 130 და აქაც 130. ამ დროს ფული არ მუშაობს, ან ფულში არაფერი არ ინახება და ამათ განსხვავებული მნიშვნელობები აქვს, განსხვავებული მისამართები. გასაგებია? ანუ ეს ანუ ისეთი ცუდი რა, ანუ მოკლედ არ ვიცი რატო გააკეთეს ასეთი რაღაცა, ცუდი დიზაინია ჩემი აზრით, ცუდი დიზაინია. თუმცა ესე იგი, ნუ ცხადია თქვენ მაინც, ესე რა ქვია, შედარების დროს ყველა რაღაც equals-ს უნდა გამოიყენოთ და ანუ არასწორად არ უნდა გამოიყენოთ integer class-ს. კაი. ნუ ეს მაინც რო იცოდეთ. ანუ ხშირად ეკითხებიან ხოლმე გასაუბრებაზე ამ კითხვას. კაი, ესე რა ქვია, generic class-ი ჩვენ როგორ უნდა დავწეროთ? პრინციპში ამას ნახავთ, დაწერთ კიდევაც სემინარზე, ამიტომ აქ ამას დიდად არ ჩაუღრმავდები, პირდაპირ გადავალ როგორ არის იმპლემენტირებული generic-ები Java-ს. ესე იგი, ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია რა. პირველი მნიშვნელოვანი მომენტი არის, რომ Java მანქანას არ გააჩნია generic object. Generic-ის არსებობის შესახებ Java მანქანა, virtual მანქანა არც იცის. არის, ანუ მე არის დაშენებული. ხო, ახლა როგორ არის დაშენებული რა? როდესაც ანუ მე ეს რაღაც arraylist კლასი, ესე რა ქვია, generic arraylist კლასი დავწერე, როდესაც generic arraylist კლასი დავწერე, ამის მე რა ხდება რა? ეს ჩემი არა, ესე რა ქვია, generic ტიპი, ანუ იქ სადაც generic ტიპები გამოვიყენე დასაწერად, ხო? თითოეული generic ტიპი გადაიქცევა ობიექტად. მოდი ამისთვის რომ ეს გავიგოთ რა ვთქვი, ამისთვის მაინც უნდა ვნახოთ generic კლასი როგორ იწერება. ამიტომ მოდი კოდს გაჩვენებთ. და კოდს გაჩვენებთ და გასაგები იქნება. მოდი ესე იგი, ეს არის კოდი, ნუ მას გავზრდი. ხო, ეს არის კოდი, ესე იგი, თუ არ მოჩანს, მოდი აქაც გავადიდებ. ხო, რომელსაც შეუძლია pure, ანუ pure tips აღწერს. pure არის წვილი, ხო, ანუ წვილს აღწერს კოდი. t არის პარამეტრიზებული ტიპი, ანუ ასე იწერება generic ტიპები, რომ ასე t პარამეტრით არის პარამეტრიზირებული, ხო? მოიცა, C++-ში ხო ვისწავლეთ ეს? დაწერაც, ესე რა ქვია, ტემპლეიტების წერაც, ხო? ხო, ამიტომ ესე იგი, გასაგებია, ესე იგი ეს იცით როგორ არის? მოკლედ, შემიძლია ინსტანს ვადები, აღწერო t ტიპის, ხო, a და b და რაღაც. შემიძლია arraylist-ი აღწერო, list-ი აღწერო რაღაც t ტიპის, ასევე მე როგორც კი დაფიქსირდება, რომ ეს string-ების წვილი მინდა, ხო, string-ების წვილი მინდა, ანუ ეს ყველაფერი გადაიქცევა string-ად. ოღონდ, ხო, ანუ აქაც და აქაც. ოღონდ, ანუ ეს იმპლემენტაცია, ანუ ასე, ანუ შეგვიძლია ასე წარმოვიდგინოთ. იმპლემენტაცია რეალურად ასე არ არის. ხო, ნუ ახლა ნუ კოდი წერე ბლა ბლა ბლა, არა ხახ ამ კოდს დიდი მნიშვნელობა. თავარია ის, რომ ხო, ესე იგი, იმპლემენტაცია ასე არ არის. იმპლემენტაციის დროს რა ხდება? მე როდესაც იქ t-type-ი რაღაცა დავწერე, ყველა თითოეულ ეს t-type-ი ობიექტად გადაიქცევა ავტომატურად. ანუ ის t გადაიქცევა ობიექტად, ანუ ეს კლასი, რომელიც ახლა აქ მაქვს, ის გადაკოპირდება ფაქტობრივად იმ t-ების მაგალითად ყველგან ობიექტები ჩაი ობიექტები, ყველა ობიექტებად შეიცვლება. ხო? ხო, თუ extend bound, თუ bounding-ი არა მაქვს რაღაც სხვა კლასზე, ნუ რომელსაც ნახა ამის მნიშვნელობა არ აქვს, ხო? ამის მერე კეთდება bridge მეთოდები, იმისთვის რომ პოლიმორფიზმა სწორად იმუშაოს. პოლიმორფიზმზე როცა გადავალთ ამას აგიხსნით რას ნიშნავს.
აი ა ბაუნდინგი, ხო, კაი, მაგას გადავა. ესე ბაუნდინგი ნიშნავს ასეთ რაღაცას, რომ ეგ ტეს მაგივრად თურმე შემიძლია დავწერო T extends სიტყვაზე არ ვიცი რა, number. და ამის შემდეგ, ესე ტეს მაგივრად, ამის შემდეგ ესე ეს მე, როდესაც არაილის სვაკეთებ, დაუშვათ, არაილის სვაკეთებდი, ხო? არაილის როცა ვაკეთებ, არაილის სტრინგების არაილის აღარ გავაკეთებ, რა, number and numbers შვილობილების არაილისი შემიძლია მარტო გავაკეთო, ანუ ამაზე არის შემოსაზღვრული. ამ შემთხვევაში იქ ობიექტები კი არ იწერება, ყველგან სადაც t ეწერა, ყველგან იწერება number. თუ ეს extend-ი არ არის, მაშინ იწერება ყველგან ობიექტები. ხო, და რეალურად იმ არაილისტის უკან, რეალური არაილისტის უკან, რაც ახლა გვაქვს, იმ არაილისტის უკან რეალურად ობიექტები დაევს, ახლაც ობიექტები დაევს, ანუ მე რო სტრინგების არაილისტი მგონია, იქ სტრინგები კი არ არის, ანუ მე მეხსერებაში რო ჩავიხედე, ისე კი არა, ობიექტები არის. ანუ ობიექტების მასივია და ამ ობიექტების მასივში სტრინგებს დებთ, სტრინგები იდება. იმისთვის რომ ეს შეცდომა, ანუ ამას Java აკეთებს ავტომატურად, რომ ა მართლა სტრინგი ჩაიდოს იქ და ინტეჯერი არ ჩაიდოს, ამას Java მიკეთებს. Java მიკეთებს ავტომატურად იმას, რომ მე რო დამიბრუნდება ეს, რა ქვია, ეს სტრინგი, ანუ მე რო დამიბრუნდება ის ობიექტი, ანუ ობიექტ ტიპად დამიბრუნდება, ცხადია, მაგრამ ის ავტომატურად გადაიკასტება სტრინგში, ჩემსგან დამოუკიდებლად. მაგრამ თელი მუღამი, ანუ რას ქვენა დაიმასოროთ, არის ის, რომ ამ თითოეული არაილისტის, ესე იგი, ამ თითოეული ჯენერიკის უკან რეალურად ობიექტები დევს. ანუ ობიექტ ტიპის არის რეალური ობიექტები, რომლებიც არის. ისინი არიან ობიექტ ტიპის. C++-ში მასე არ არის, ხო? C++-ში გახსოვთ როგორ არის რეალიზაცია. ხო, თითოეული ტიპისთვის ცალკე კლასი იქნება, ფაქტიურად, ანუ ცალკე სტრუქტურა იქნება და ის კომპილირდება runtime-ში, როცა ესე იგი აღმოაჩენს, კომპილატორი აღმოაჩენს, რომ უი ინტების სტეკი მინდა რომ გავაკეთო და მერე გადააკოპირებს იმას ყველგან ტების მაგვრად ინტებს ჩააკოპირებს და იმ კოდს აკომპილირებს, ხო, იმ ინტების ტექსტს და თქვენ თუ რაღაც 1000 ტიპის ობიექტისთვის გაქვთ generic ტიპის ობიექტი, ანუ C++-ში 1000 ტიპის სხვადასხვა ტიპის generic ობიექტებისთვის გაქვთ სტეკი, მაგალითად ინტებისთვის, დაბლისთვის, ბულიანისთვის და ასე შემდეგ, მაშინ თქვენს გამშვებ ფაილში რო ჩახედოთ, ხო, გექნებათ 1000 ცალი კოდის კოპიო ინტისთვის ცალკე, ბულიანისთვის ცალკე, იმისთვის ცალკე, რაც ზრდის, ასე ვთქვათ, მას რა ქვია, ცხადია კომპილ exe ფაილს, თუ ნუ რა ფაილია, გამშვებ ფაილს. სისტრაფე განსხვავება, სისტრაფეში არ არის განსხვავება. ანუ ცხადია ხა C++ უფრო სტრაფია როგორ ვიდრე Java ზოგადად, მაგრამ გადაკასტო არანელებს. არა, გადაკასტო არანელებს, მაგრამ შენ, ანუ გადაკასტო არანელებს, მაგრამ შენ ხო სტრინგი გინდა ბოლოში. ანუ სტრინგი გინდა რომ ობიექტი რომ დაგებრუნოს, იმის გვაკი სტრინგი დევს, მაგრამ შენ გინდა რომ იმ ობიექტის მე რაღაც length მეთოდი გამოიყენო, ან რაღაც მეთოდი გამოიყენო, ისე ვერ გამოიყენო. ან მაგაზე ვისაუბრებთ კიდე რა, runtime ტიპებზე როცა გვექნება საუბარი. კაი, ესე იგი, ამიტომ რა შეგვიძლია ვთქვათ, ესე იგი, ორი წუთიც დამორჩეთ. პირველი რომ ინტის იმას რა ქვია, peers ვერ ვაკეთებ, რატო ვერ ვაკეთებ ინტის peers? იმიტომ რომ ამის უკან devs ობიექტი, object ტიპი devs და ints object-ში ვერ ვინახავ. გასაგებია, ხო? მარტო შემიძლია ისეთი ტიპები, ანუ ესე იგი, მე ობიექტი როცა მაქვს, იმ ობიექტს როცა დამიბრუნებს, იმ ობიექტს ინტად ვერანაირად ვერ დავკასტავ. ან და პირიქითაც ინტი როცა მივიღე, იმინც ობიექტ კლასში ვერანაირად ვერ ჩავტენ. გასაგებია, ამიტომ არის რომ ინტების პრიმიტიული ტიპების, ესე იგი, რადგან პრიმიტიული ტიპები არ არიან ობიექტების შვილობილი, ამიტომ არის რომ პრიმიტიული ტიპების არ მუშაობს ჯენერიკები და არის ეს რეფერ კლასები შემოღებული. ეს ერთი. მეორე, თქვენ რო ასეთი კოდი ნახოთ, ანუ სტრინგების peer-ი წვილი რო აიღოთ და რაღაც employer-ების რაღაც სხვა კლასის წვილი რო აიღოთ, რეალურად ამათ უკან, ამ ორივეს უკან ერთი და იგივე კლასი დგას, ანუ runtime-ში მე რო ნახოთ თითოეული კლასი, ანუ get class მეთოდი არსებობს, რომელიც გიბრუნებს რა კლასი. ანუ ეს კლასი, ანუ ეს კლასი და ეს კლასი არის ზუსტად ერთი და იგივე, ანუ არაფერს არ განსხვავდება ერთმანეთისგან. ხო, ანუ ორივეს უკან ობიექტები და devs და იმიტომ, ანუ ესეც ობიექტების წვილია და ესეც ობიექტების წვილია რეალურად. თუმცა Java კომპილატორი გიხვევთ თვალს ისე, რომ გონიათ, რომ აა ეს employer-ები არის, თუმცა employer-ებია და ეს string-ები. ანუ string-ების ობიექტები კი devs-შიგნით, მაგრამ ტიპი, ორივეს ტიპი არის ობიექტი.
ობიექტი. სტრინგები კიდევს აქ და აქ რეალურად იმპლოიერები კიდევს, მაგრამ აქ ობიექტ ტიპის ცვლადში დევს სტრინგი და აქაც ობიექტების ცვლადში დევს იმპლოიერი, ამიტომ ამათი ესენი ერთი და იგივე კლასებია ზუსტად. ხო. მოდი კითხვა მომოვჩემ მერე მკითხე, იმიტომ რომ ვეღარ ვასწრებ. აი ეს მინდოდა რომ მეჩვენებინა თქვენთვის ამას მე ახლა გარჩევას ვერ ვასწრებ, მაგრამ ესე ასეთ რაღაცა. ჩვეულებრივი მასივი და ესა რა ქვია ჯენერიკები ერთად ვერძოვენ. ხო, ანუ ეს ასეთი ჩანაწერი, ანუ ჯენერიკების მასივი არის arrayStored exception. ეს არის ძალიან კარგი ამოცანა, რატო არის, რატო ვერძოვენ ერთად? ესე იგი, ამისათვის გეტყვით იმას, რომ ამ ხო, ესე იგი, ამისათვის უნდა იცოდეთ ორი რაღაცა, რომ ეს ერთი იგივე კლასია რეალურად, ეს ერთი, ხო? და მეორე უნდა იცოდეთ ის, რომ მე თუ მასივი მაქვს ობიექტების და მასივი მაქვს სტრინგების. სტრინგების მასივი არის ობიექტების მასივის შვილობილი. ხვდებით? სტრინგების მასივი ობიექტების მასივის შვილობილია. ხოლო ესა რა ქვია? პიორების შემთხვევაში, ესა რა ქვია, ჯენერიკების შემთხვევაში, ნუ ასე არის, შვილობილები არ არსებობს, ხო? ანუ ერთი და იგივეა რეალურად. შვილობილები არ არის. ესე იგი, ამ მიზეზის გამო, ახლა ეს უნდა გაიაზროთ რატო? ესე ეს არის ეს ორი რაღაცა. ამის გამო დაწერეთ ესეთ კოდი, დავალება არის, რომ ეს რომ მუშაობდეს და ეს შეცდომას რო არაგდებდეს, რაღაც სისულელე მოხდება. გაიგეთ? ამას ეს კოდი დაწერეთ. ანუ ესეც არის ხოლმე იმაში, რა ქვია, გასაუბრებებზე ასეთ ეს ამოცანაც არის ხოლმე ხშირად. კაი, მოდი ახლა მე მეც ვერ ვასწრებ, დანარჩენ სემინარზე ყველაფერს მოგიყვებიან და ამით მორჩით. მადლობა.